Ხსოვნის კვირეულის მანძილზე მასობრივი ღონისძიებების დაგეგმვისგან თავს შეიკავებს ქართული ოცნება და მოუწოდებს ხელისუფლებას, რომ ამ პერიოდში შეინარჩუნოს დუმილი და ამ გზით მიაგოს პატივი ტრაგედიისას დაზარალებულ ადამიანებს. ამის გარდა კოალიცია ადასტურებს ერთგულებას სამართლიანი არჩევნებისადმი და სამოქალაქო საზოგადოების მიერ შეთავაზებულ 17 პუნქტიან დოკუმენტს უერთდება. ამავე დროს ასხადებს, რომ აჭარაში ხელისუფლება სამოქალაქო დაპირისპირების გაღვივებას გეგმავს და სადამკვირვებლო ორგანიზაციებს მოუწოდებს ობიექტური შეფასება მისცენ ამ ქმედებებს. კოალიცია ქართულმა ოცნებამ თავიდანვე ისე დაგეგმა თავისი საარჩევნო კამპანია, რომ ამ დღეებში არ გამართულიყო რაიმე განსაკუთრებული მასობრივი ღონისძიება. რაც შეეხება ლოკალური მასშტაბის საარჩევნო შეხვედრების ჩატარებას და საორგანიზაციო საკითხების მოგვარებას, გასაკურველია, ჩვენი შტაბები და კანდიდატები მუშაობას არ წყვეტენ. ამისი ერთ-ერთი მაგალითია ისიც, რომ დღევანდელი ბრიფინგი ტარდება სამუშაო რეჟიმში. ხელისუფლებას მოუწოდებთ, რომ მართლა სამორი დღის განმავლობაში შეინარჩუნოს სრული დუმილი და ამ მხრივ მაინც მოიბოდიშოს იმ უბედურებისათვის, რაც მათი უგუნური პოლიტიკის გამო ქვეყანას სავს დააფრთხო.